Vandalori paktebi Telavşi, Telavis mtavari nadzris xisa da illuminatsiebis paralelurad daazianes Alaznis gamzelisa da Kavkasionis kuchis kotaze mdebare nadzris xis ganatebats. Mzgavsi paktebi Telavşi gasul tslebshits dafiksirda momkhtaris gamo Telavis meria spetsialur ganzkhadebas avtseleps, romelshits vkitkhulobt. Ეხმაურებით 26 დეკემბერს საღამოს თელავის ცენტრალურ მოედანზე მომხდარ ფაქტს, რის გამოც ქალაქის მთავარი ნაძვის ხის ნაწილი დაიწვა. აღსანიშნავია, რომ ეს არ ყოფილა მოქალაქეთა მხრიდან ნაძვის ხისა და საახალწლო ილუმინაციების დაზიანების პირველი შემთხვევა. მოგმართავთ თხოვნით, გამოვიჩინოთ სამოქალაქო პასუხისმგებლობა და გავუფრთხილდეთ ჩვენს ქალაქს, ნათქვამია განცხადებაში.